საშუალება გვაქვს მოისმინოთ მამუკა მდინარაძის შეფასება საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე ცდომასთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტი მთავრობის თანხმობით ახორციელებს წარმომადგენლობით უფლებამოსილებებს საგარეო ურთიერთობებში. Ამის შემდეგ ხო დამიდასტურდა ძიმე წერია, ხო? ხო არ გვეჩვენება, ხო ნამდვილად ძიმე წერია. ტირიან ორი სასვენი ნიშანი, სხვა რამე ხო არ წერი, ანუ ორი წერტილი ან რაღაცა. Ანუ როგორ შეუძლია რომელიმე იურისტს, ანუ უბრალოდ ქართული რომის ადამიანმა წარმოვიდგინოს რომ გრძელდება და ამაში იგულისხმება მოლაპარაკებები სხვა სახელმწიფოებთან ხელშეკრულებები. Ანუ გრძელდება ერთ-ერთი პუნქტია წარმომადგენლობითი უფლებამოსილება და შემდეგ გრძელდება ჩამონათვალი. Და მეორე საოცრება და აბსურდის რომ აღარ ქვია. აი ამ მუხს, რომელზეც ისინი აპელირებენ, აქამდე 78-ზე იყო საუბარი და ახლა დღეს გაჩნდა 59 მუხლი. ამ მუხს რა აწერია თავზე ხო დამიდასტურებს საქართველოს პრეზიდენტის სტატუსი. აწერია, ხო? უფლებამოსილება ხო არ არის ნახსენები სათაურშიც. Ანუ სტატუსი, რომელიც სიმბოლიზმს და მის სტატუსს გამოხატავს და არა უფლებამოსილებებს. აქ რომ წავიკითხოთ ისე, როგორც ისინი ცდილობენ, რა ვერ კითხულობენ, დარწმუნებული ვარ ასე აკითხოთ, ცდილობენ რომ წაიკითხონ. მაგალითად, პირველი პუნქტი არის ასეთი, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური. Ანუ ეს რომ ასე წაიკითხო, როგორც ისინი კითხულობენ, მაშინ აღმასრულებელი ხელისუფლება თვითონ უნდა დაემორჩილოს, რასაც იტყვის ის გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს, უნდა მართოს ქვეყანა, ანუ ის უნდა გააკეთო. მეორე პუნქტი არის, რომ ის არის მთავარსარდალი, თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი. Ანუ ჯარი თავდაცვის სამინისტრო მას უნდა დაემორჩილოს. ასე უნდა მოხდეს. Ანუ ჩვენ თურმე ვცხოვრობთ მათი ლოგიკით, ამ აბსურდული ლოგიკით. საპრეზიდენტო მართველობის ფორმის სახელმწიფოს და არ ვწუნია დღემდე. აი ამის საუბარი მოუწიათ ჩვენს კოლეგებს, როდესაც ისინი წარმოადგენდნენ თავის პოზიციას, თუ ამას პოზიცია ერქვა. აქ ყველაფერი ნათელია. მეორე მხრივ ამას კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აქვს თავისი პოლიტიკური მორალური მხარეც. როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი საქართველოს არ უდგას მხარში, არ აძლიერებს მას თავისი სწორი რეალობასთან მიმართებით რელევანტური არგუმენტებით, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს მეორე მხარე არასამართლებელი პოლიტიკური, მაგრამ მორალურად და პოლიტიკურად და აბსოლუტურად რელევანტური და სწორი, რომ საქართველო დღეს იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და მისი არ დამსახურება, ის რომ ამბობს, რომ არ იმსახურებს, ეს არის აბსოლუტურად რეალობას აცდენილი და ანტისახელმწიფოებრივი, ეს უბრალოდ უარისთმის მიზეზი იყო. მათ შორის, მას შემდეგ რაც რამდენიმე თანხმობაც გასცეს, შემდეგ 26 მაისი იყო, შემდეგ პოზიციის არ შეცვლა იყო და ისევ დღესაც კი არ მოგვისმენია ჩვენ მისგან განმარტება, რომ არა, მე შევძდი და საქართველოს იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ის დღემდე იმას მიყვება, რომ თითქოს მართლაც ფორმალურად სრულდება რეკომენდაციები, ეს უარისთმის საფუძველია, რა თქმა უნდა, მაგრამ სამართლებრივად დღევანდელმა პროცესმა უკვე რაც ჩატარდა დაადასტურა, რომ აქ სადავო საკითხი არ არსებობს უბრალოდ. აქამდე აბსოლუტური სპეკულაცია მასთან დაკავშირებით, რომ 78 მუხლის აწერია თავისი უფლებამოსილების ფარგლებში. ეს უფლებამოსილება, რაზეც მითითება და მინიშნება, წერია 52 მუხლში. ახლა გააჩინეს 59 მუხლი. და აქამდე ესე იგი 59 მუხლით მოქმედებდა თურმე ჭყალებს, რა თქმა უნდა, მოქმედებდა. და ახლა გაიგო, დღეს გაიგო, აცდენილია საერთოდ პოზიციები ერთმანეთს. ადმინისტრაციამ არ იცოდა, პრეზიდენტმა არ იცოდა, უი დღეს აღმოაჩინა. თურმე მე 59 მუხლით მოქმედებდიო, ასე თქვა შემა წარმომადგენლებმა. ეს უნდა თქვას, თუ რა უნდა თქვას? იმდენად აბსურდულია სამართლებრივად, რომ კრიტიკას ვერ უძლებს და სერიოზული საუბარიც კი ჭირს ამასთან დაკავშირებით. ბოდი, რადგან მოხსენე კითხება ახლა. ამბობს ეს დრამას, რომ წარდგინების ავტორები კონსტიტუციის დარღვევად არ მიიჩნევენ, როცა პრეზიდენტი ქვეყნის შიგნით ხვდება სხვა ქვეყნის მეთაურებს და არ მესმის, რატომ არის დაკავშირებული 52 მუხლის განმარტება თვითმფრინავში ჩაჯდომასთან და საზღვარგარეთ გასვლა. ხმელთაშუა ზამად შეიძლება დავეთანხმოთ კიდევ. დიახ, წარმომადგენლობით უფლებამოსილება საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ჭირდება მთავრობის თანხმობა. დიახ, ქვეყნის შიგნითაც. აქამდე ქვეყნის გარეთ ის ითხოვდა, ქვეყნის შიგნით არც ითხოვდა. დიახ, შეიძლება ჩვენ პრაქტიკა მათმა პოზიციამ, რომელიც ერთ ნაწილში შეიძლება იყოს ოდნავ რელევანტური, შეიძლება ახალი პრაქტიკა მოქცეს, რომ დიახ, თუ კი წარმომადგენლობით უფლებამოსილებას ახორციელებს ქვეყნის შიგნით, მას ასევე ჭირდება თანხმობა. დიახ, მე მიმაჩნია პირადად ეს გუნდთან ამჯერად არ გამივლია, მე როგორც ერთი იურისტი,
არის შეიძლება სხვა პოზიცია წარადგინო ჩვენებმა, მაგრამ საკონსტიტუციო სამართლოში, მაგრამ არ მგონია დიახ საქართველოს პრეზიდენტს წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელების ნებისმიერ მომენტში ჭირდება მთავრობის თანხმობა. საქართველოს კონსტიტუციაში ყოველ შემთხვევაში ასე წერია. აქამდე თუ ამას ყურადღებას არავინ აქცევდა, ყურადღებას იმასაც კი არავინ აქცევდა, რა პოზიციები ჰქონდა და ლოიალური ბილი დამოკიდებული, რომ პოლარიზაცია არ გაღრმავებულიყო, ასეთი დამოკიდებულება ჰქონდა საქართველოს მთავრობას, დიახ, შეიძლება ახლა ჩვენ დავდოთ პრეცედენტი, რომ წარმომადგენლობითი უფლებამოსილების განხორციელების ნებისმიერ ფორმას ჭირდება, მათ შორის ქვეყნის ფარგლებს არა მხოლოდ გარე, არამედ შიგნითაც. აქამდე რატო რას ქვია? აქამდე მთავრობა თანხმობას აცაცრებდა და რაღაც ეტაპზე არ მიჩა თანხმობა. დიახ, ეს სწორია. დიახ, იმიტომ რომ არის ყველასთან დაკავშირებით კაცი დამოკიდებულება, ისევე როგორც ადამიანმა, რომელმაც განაცხადა, რომ ფორმალურად აცრულებს, ამის შემდეგაც კი მიიცეს მას თანხმობა უცხო ქვეყნებთან წარმოედგინა საქართველოს პოზიცია. მაგრამ როდესაც ეს პოზიციები არ შეცვალა, ამის შემდეგ, როდესაც რელევანტური გახდა უარი, საბოლოო ყოველგვარი ზღვარი, რუბიკონი, წითელი ხაზი გადაკვეთილი იქნა, ამის შემდეგ იმოქმედა მთავრობა. ისევე როგორც წლების განმავლობაში პრობლემებს ქმნიდა, ალბათ ამაზე იქნება აპელირება ჩვენი წარმომადგენლების მხრიდან, წლების განმავლობაში ის ქმნიდა პრობლემას ელჩების დანიშნაზე. შემდეგ რაღაც ეტაპზე გადაწყდა, რომ მოდი ახლა ეს აღარ გავატაროთ. ვატარებდით, ატარებდა საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს მთავრობა ამას მისი საქმე არ იყო, ამაზე უარი. რაღაც ეტაპი განაპირობებს, რაღაც ეს, როდესაც მოთმინების ძაფი წყდება, როდესაც ზიანდება უკვე აშკარად სახელმწიფო ინტერესი, როდესაც მისი ევროპული ინტეგრაცია ზიანდება, როდესაც ელჩები უბრალოდ ქვეყნებში არ არიან წარმომადგენლები და ამ ქვეყნებთან ურთიერთობა ზიანდება და აი ეს კრიტიკულ ზღვარს როდესაც მიუახლოვდება ხოლმე, ამის შემდეგ დღის წესში დგება სწორი პრაქტიკის დანერგვა. თავად დააყენეს ასეთ საკითხი, აი წარმოუდგენელი იყო, თავად დააყენეს საკითხი, რომ მაშინ რატომ არა ქვეყნის შიგნით? დიახ, მე მიმაჩნია პირადად როგორც ერთი იურისტი, რომ ქვეყნის შიგნითაც თუ კი ახორციელებს წარმომადგენლობით უფლებამოსილების პრეზიდენტი, მას ჭირდება მთავრობის თანხმობა და დიდი მადლობა. მას აქვს ბევრი ფუნქცია და მათ შორის სიმბოლური დატვირთვა, რაც შეიძლება, მათ შორის შეწყალების დიდი მადლობა. დიახ. ანუ ჩვენი ოპოზიცია ამტკიცებს, რომ კონსტიტუციის დარღვევა არის ევროპული და ხელს შეგვიწყობს ევროინტეგრაციაში, ხოლო ამაზე რეაგირება არის ხელისშემშლელი. შეიძლება ამ მსჯელობაში სერიოზულად შევყვეთ? ეს არის რუსული მიდგომა, როგორც ისინი იტყოდნენ. ყველაფერს ხო რუსული ქვია, რაც არ მოწონთ. მოდი ჩვენ დავარქვათ, რუსული მიდგომაა ეს. ეს არის პუტინური მიდგომა, პუტინისტური მიდგომა, იქიდან გამომდინარე, რომ რაც არ მოწონთ, ჩვენ ოღონდ რეალურად ობიექტურად არ მოგწონთ, ამას დავარქვათ ბარემ რუსული მიდგომა. რუსული კანონი, მეორე რუსული კანონი მოიგონეს ახლა, რაც არ მოეწონათ, იმიტომ რომ თურმე ბარიკადებს, კარვებს, ესეთ რაღაცებს თუ ამას აქვს აგრძალვის საფუძველი, ხოლმე ამ შემთხვევაში აგრძალა თუ საფუძველია კონკრეტული ინდივიდუალური გარემოებიდან და კონკრეტული ინფორმაციიდან გამომდინარე, ეს გუშინ გაუხმოვანებია, ესეც უკადრიათ, ეს არის რუსული კანონი 2. ანუ კარვების კანონი რომ დაარქვეს, რატომ არ ქვია ბარიკადების კანონი? აი ესეთი მიდგომები აქვს, მათ აქვს მოგონილი მიდგომები. მოგონილ ამბებზე თვითონ იბრაზებენ თავს და ამ გაბრაზებულზე შემდეგ ნარატივებს ალაგები და შეუძლებელი ასეთი მიდგომა იყოს ოდნა მაინც რელევანტური. რამე არასწორად ხარ მოგატყუეთ რამე, არა? დიახ. ზეწოლა. ზეწოლა 100%, რუსული ზეწოლა. რუსული ზეწოლა. კიდესტურად არის, არის. კი, არის. საკონსტიტუციო სასამართლოზე ის ადამიანები, რომლებიც მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს და მათი წარმომადგენლები ლეგიტიმურად ახდენენ გავლენას იმისათვის, რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება. ნებისმიერი ადვოკატი სასამართლოში ახდენს მოსამართლეზე ლეგიტიმურად გავლენას თავისი არგუმენტებით, რომ მან მიიღო სწორი გადაწყვეტილება, თუ ადვოკატის სწორი ამ შემთხვევაში. ნებისმიერი პროკურორი მაგალითად სისხლის სამართლის პროცესის მიმდინარეობის დროს ახდენს ლეგიტიმურ გავლენას
Ara mı var İsa Adamyanı, Romeli tertipti var imi 80 çöre, İslamınmaz. Armut günü bu türlü onu söyleba mi varınca, kud deputat sahimi sotrom kavlenin legitimori muhakeme maç çöre, maç çöre, nahet kavlenin arı sanksiyon koş legitimori. Çünkü çöre sit koğunu ya tuğat samkit katı, çöre sit koğunu, argi sit koğunu sanksiyon koş legitimur kavlenin asaktes ne bismerim xare, ne bismerim monatsile, ne bismerim mimartuys autori imsan samerfuzde legitimur kavlenin as kide vertkom kimi orep, Romeli saat sosrom miğos მისთვის სასურველი და ამ შემთხვევაში მათ შორის ობიექტური შედეგიც. აქედან თან თქვენ ხანდახან მეკითხებით ხოლმე, რატომ იცავთ და რაღაც პოზიციაზე? რას რატომ იცავთ? ჩემ პოზიციას რატომ იცავთ და თან მითუმეტეს იმ დღეს ხუმრობდი, ჩემი პროფესია დაცვა. და სხვათაშორის სადოქტორო დაცული მაქვს, რა თემაზე იცით? დაცვის უფლების უზრუნველყოფის გარანტიები და თქვენ მეკითხებით ხოლმე 6 წელი აქვს გავარ და რატომ იცავთ რაღაც რას ქვია პოზიციას რატომ იცავთ? პროფესიაც ეს არის, ჩემი ვალდებულებაც ეს არის, ჩემი ქვეყანასაც ეს ჭირდება და ლეგიტიმურად ვიცავ კიდე ამ პოზიციაზე.